ეს არის გუგას დაბადების დღე და გადავიღებთ ვლოგს. მივდივართ კახეთში, სასტუმრო ვილაჯიოში და ვნახოთ რა გამოვა. 100-ზე არ ვარ რას ვიღებ. გუგა არის საკმაოდ დიდი პიროვნება, დიდი კაცი და დღეს კიდევ უფრო დიდი გახდა. შესაბამისად, მოდი მივულოცოთ ყველამ თითო გულით დაბადების დღე კომენტარებში გუგას და ლუკი, ეჩი! ოშ! გაიხარა. სად გავჩერდეთ, სად გავჩერდეთ, მივდივართ კახეთში და კახელებს ვჩერდებით, რომ კაი კახური შოთი დავაგემოვნოთ. კაი კახური მწვადი და კაი კახური საუზმე. მანამდე ფრის მივეტანები, გაიხარეთ. მეგობრებო, მოგესალმებით. ჩემი თორნიკეც საჭესთან დაჯდა, ჩემი ძაღლი აქედან ცხოვრებაზე არის ჩაფიქრებული. საკვებად სად მივდივართო, რა ითქვა ბიჭებმა, რა თქვა ეს? ჩვენ წარვდგენთან კახელებში. აუ, ჩვენ წარვდგენზე გამახსენდა. ვეცლავი .com ჩვენი ულიმიტო ულიმიტო მეგობარი. შემოგევლეთ მეგობრებო, დიდ პატივს ვცემ და შორიდან გეტყვით და გეფერებით. მოდეთ ველოდებით ბიჭებს, კოსტა ქოქოსი და მისი მისთანები. და სად მივდივართ მითხარით? ჩვენ მივდივართ კახეთში, კერძოდ ვილაჯიო მიზანში, სადაც მთელი სასტუმრო დაგვითმეს, გაგვიმასპინძლდებიან თავიდან ბოლომდე, აი მაგარ წური ჭამას და ჩემოგთავაზებენ თავისი კვადროსტურებით. ეს ყველაფერი ჩემი დაბადების დღისთვის სტოპ. რა თქმა უნდა, გუგა, ეს ყველაფერი მოამზადა თორნიკემ და ვასამ გუგას დაბადების დღისთვის. 30-ის შევსრულდი, ვისაც გაინტერესებთ, სამიანი დამეწერა და დამე. მართლა ღვინოა უკვე ჩვეულებრივი რა. ვლოგებში მე აღვნიშნე რომ ვართ უსუსტესები. კი. მაგრამ ვეცდებით რომ ავსწოროთ. კახეთში მიმავალთ, კახელებში კახური ზეთი თუ არ მოვასხი კიტრიბა მინდორს. რა კახეთი? როგორ იკვეთე რა. მუხრა? მუხრა? აი ბიჭებიც მოვიდნენ, დამიფიქსირე რა. გამოვიტანე ნიკა რა. დუქსო, ჰაჯიმა. ჯერ ამოწმებს, სუნავს რა არისო, აი ნიკას მოწოდებული ყოველთვის უნდა შეამოწმო. იმიტომ იქიდან შეიძლება დუპ შემოგაპაროს თავისი მეკობრე და დაგტოვოს. თორნიკე ჩაიღიმა. ბიჭებო, გაამოთ რა ბიჭებო. ერთი დაგვიკარით მერე რა ქართული. იქნება, პრობლემა არ არის. ყველაფერი იქნება. ბიჭები უცბად შეჭამენ და მერე კაის მუსიკებს შემოგთავაზებენ. მოკრძალებული პორცია, დესერტად ხინკალი. ხინკალი არის დესერტი ძალიან ბევრ ქვეყანაში ვინც არ იცის. როგორებიცაა? როგორებიცაა ჩრდილო სომხეთი. ჩრდილო სომხეთი. კი ბატონო და სამხრეთ კორეა. სამხრეთ კორეა. აი რატი არის ჩვენი მასპინძელი, მოკლედ დაგვახვედრა ეს ბრწყინვალე აურა. აი ეს არის რესტორანი, ბარი, რომელიც იმყოფება შენ რა იცი? წყლის მე კონსულტაცია გავიარე ყველაფერი იცი. რატისთან და მინი ვენეცია არის შემოთავაზებული. ეს ღამე უფრო ლამაზი იქნება, ეჭვი მაქვს. ჩაციებული ის არის სკამები და სასამთროები არის შეგნით ჩაციებული. არა, შენ ცივდები თავად. ხო, ჩაციებულები ვართ. ბიჭო, კოტეჯებიც მაგარია სხვათა შორის რა. რამე ისინი ხო არ არის ქვეწარმავლები? რა ქვეწარმავლები? კი მოყვება, ორი გველი არის თვითონ ნომერში და სამი ზღარბი არის. გუგას იუმორი ყოველთვის უმაღლეს დონეზე დგას. აი ის ძალიან კაია რა, გამჭვირვალეა და სავარაუდოდ ჩანს ხედიც ხო თვითონ სავარაუდოდ შენ ჩანხარ გარედან. ამიტომ კარგად დაფიქრდი. განსაკუთრებულს არაფერს არ ვაპირებ ამიტომ კარგად დაფიქრდი. Villaggio Mirзანი Resort. მოდი ვნახოთ ჯერ სასტუმრო. კოტეჯზე მერე გადავიდეთ. აი ეს არის სასტუმრო. მაგარია. ვაშე. თოკო ჩახვანჩალდები? რას ვიზავ? ზაფხული რო იყოს ჩავიდე. გამარჯობა გოგოებო. გაიხარე ნიკა. მაგარი ნამუშევარია რა. კი. ოუ რა ცხელა რა კაია. კაი სიცხე კი არის. სპეციალურად არის შენ. რო შეგცივდეს რო ამოხვალ. კაი, წამო ერთ კოტეჯიც ვნახოთ და. აუ რა მოგიწყეთ გუგა. აი ძმაც ესეთი უნდა მართლა რა. აი ესეთი ძმა. მაგარი ძმობა აქვს ბიჭო. ყველას გისურვებთ ესეთი ძმა გყოლოდეთ აი. აი ესეთი. აი ესეთი აი. აქედან დაიწყო რა. აა ჯაკუზი აქაც არის? და აქ რომ მოდიოდნენ. აა მაშინ ესმინე კაცო. ეგ მოსწონდათ? მაგრად რო ევასებოდათ. ჩაუდგით აივნებში, ხო? აუ ეს ეხა დავინახე მთელი. ხო და აი აქედან. აქედან წეგან არ დავინახე. დავდივარ და ამხელა კავკასია. მიწა დავინახე. გითხარი ბიჭო, ახლა მთებია თქო და. ეტყო ნისლი იყო. კაი რომელია ეგ გითხარით და მან შევალ მე. ეხლა ეგ გემოვნების ამბავი უფრო, მაგრამ ის უფრო კომფორტულია. კაი მე მაშინ მან დავბინავდები. კაი, თოკო მე და შენ აქ დავრჩეთ რა. თქვენ წყვილი ხართ ერთად რჩებით? ერთად არა, აქეთ თორნიკე და აქეთ. არა, შედით, ხო შეიძლება რომ გავუკეთოთ ამათ მაინც, ანუ ერთად რო შევუშვათ ბიჭები. ხო, სხვათა შორის გუგამ დაპატიჟა ყველა. ყველა. All 30 სტუმარს ველოდებით დაახლოებით ჯამში 30 ვიქნებით და იმედი მაქვს რომ კარგ დროს გაატარებენ და ჩვენი სტუმრები კმაყოფილები იქნებიან. მე დავტოვე ბიჭებო ბარგს უკვე რა, ავირჩიე და. შენ დაწექი, დაიძინე უკვე, შენ შუა დღეს გჭირდება ძილი, ხო იცი მაინც? ცოტა მძიმე წონა ხარ შენ იქ და მართლა ვაპირებ. უნდა მოითქვა სული. ხო არ არის პრობლემა რომ დავიძინო. ცოტა ცუდად ვარ რა, დაღლილი ვარ. ერთი საათი რომ წავძინო. რისთვის შედიხარ ეხა აღიარე? გული წავუვიდე. არა თქვი ეხა არაფერი შეჩემ არა. ა? ვარდისფურცლები? თოკო. შედით, არა პრობლემა. ეს ამას მოვიხსნი მიკროფონს. მართლა იძინებთ თუ რას? არა, დავდებ, ამით ხო არ ვივლი. კაი. არაო და აი დედას ფისა შესვლა და დაძინება ერთი სტოლფასი თუ არ იყოს მე ვიყო არაკაცის ნაჟური. ოქტობერფესტზე მგონი ხარ და. გუგასთვის ჩამოვედი ბიჭო, მითხრა რომ ჩამოდიო და აღჭურვილობა არ გვაქვს, მაგრამ თქვენი შეხვედრა რო არ გადამეღო. მე ვნახე უკვე კაკო და ბაბი. რა მიაყარეთ ვიდეოები ტო? მაგარი ვიდეოები? დაბუსტეს ხო? მე ვენა ვუზი. ალინკე რა. ალინკე შეჩემა. კაკოს არხი გამოიწერეთ, აი. მე ვარ ხუთზე თამაშის. კარგია, კარგია. Fight! მოკლედ სტუმრები მოვიდნენ უკვე ხედავთ თქვენ. შევიკრიბეთ ნელა და დავიწყებთ ღონისძიებას. მე სამწუხაროდ ცხვირის ოპერაცია მაქვს გაკეთებული და ეხლა ვარკვევ ჩემთვის შეიძლება თუ არა დალევა. იმედი მაქვს რომ შეიძლება და მარტო მე არ დავრჩები. ერთი ბოთლი ღვინო შეიძლება ესეთი დაშვება გაკეთდა ჩემზე. ხო და მერე გადავინაცვლებთ უკვე იქით მთავარ დარბაზში, სადაც წავა სმაჭამა, ქეიფი, რომელიც ქართველებს ძალიან გვიყვარს. ძალიან კაი ადგილია ნიკა რა. ოუ, რა შემომაშველა, მაგრამ დავაფიქსიროთ რომ ჩვენი შეკრების ადგილის და ცხოვრების შეკრების რაც იქნება ეს ჩემი დაბადების დღე. მიმატება იქნება, გუგას შეკრება იქნება თუ ნებისმიერი მსგავსი სიტყვა სადაც ფიგურირებს, იქ არის ნატახტარიც. სადაც ჩვენ ვიკრიბებით, იქ გვერდზე ნატახტარი გვყავს. შენ ვერ სვავ, მე დავლევ. არა, ძალიან სასიამოვნო გარემოა. ძალიან კაია. დარჩებით. აი ეგეთი რაღაცეები. წყვილებთან ერთადაც. დარჩებით 50 კაციც შეგიძლიათ წამოხვიდეთ. მეტი, მეტი, მოუმატე. 120. აი ეგრე რა, შენ. 120 კაცი მოდით დარჩით. მომე ერთი წვეთი რო დავლევ შეიძლება? წვეთი შეგიძლია, ერთი წვეთის მადლი. აბა როგორ მიდის საღამო, როგორ შეაფასებდი გუგა შენ ხარ იუბილე? თორნიკე ერთი წამი დაველოდოთ ნატახტარი მოდის. ნატახტარს ადალოდება უნდა, მუდამ ჩვენ გულებში და ჩვენ სულებში ფართხალებს, როგორც ხდები. მე ბედნიერი ვარ რომ ხალხი თავს კარგად გრძნობს და ძალიან კარგი გარემოა, ძალიან კარგი აურა ტრიალებს. ხალხიც ყაინაღები საზოგადოება არის შეკრებილი და მეტი რა არის საჭირო? საჭირო არის ალკოჰოლი, ხო? რომელსაც მე ვერ ვსვამ. სხვათა შორის ნატახტარმა თავად დამირეკა და მომილოცა. ქალბატონმა ნატახტარმა, კი ბატონო, იმიტომ რომ ჩვენ დიდხნიანი მეგობრობა გვაკავშირებს. მე მიხარია რომ საბაკაც არის ჩვენს წვეულებაზე, მარტო ადამიანები არა ვართ და გამოერია იქ cute doggy. შენ გენაცვალე, დუკი. რესტორანში ვინაცვლებთ ეხა და აი ვემხრობით ბაჟეში თავებით. სანამ გადავინაცვლებთ რესტორანში, მანამდე შეგახსენებთ, რომ ჩვენ რესტორანში გადავინაცვლებთ. ჩვენ ვიმყოფებით ამავე ლოკაციის მირზაანის ბარში, რომელიც არის წყალქვეშ მდებარეობს და რომელსაც და რომელშიც ვიხრჩობით ამ წამს. ამ წამს ვიხრჩობით, ეს წყალი შემოსილია ჩვენს ირგვლივ, ამიტომ მიზის ეს კალთაში, რომ არ მოყვეს. თუ ადიდებულა. თუ ადიდდა გუგა, მაგ შემთხვევაში სავარაუდოდ გაჭირდება აქ ჯდომაც კი. ბიჭებო, თქვენ სვავთ ხო ღორებივით? დღეს ლეშად უნდა ვიქცე გუგა აბსოლუტურად, აი დღის ბოლოს ალბათ ამაფიქსირებს. მე მგონი შეგვცივდა და ჯობია გადავინაცვლოთ ოღრაშ სივრცეში. კი ბატონო. დუგი წავედით? წავედით. აი ესე რო დაიწყება დღე. უკვე კაია, კაი, გეშენ. კარგად იწყება დღე. მოდი ჩემი ლამაზი ბიჭი, კუში, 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 კუში. ვინ არის ჩემი სიცოცხლე, ვინ არის? სოსო around the world-ები არის აქ სხვათა შორის საკმაოდ ბევრი. ავიღოთ ერთი სოსოსი. მოკლედ, რა ხდება, ხო? გათენდა და აი ესეთ ბრწყინვალე ხედზე კავკასიონის მადლით. რისი ხმები ისმის? კვადროების, რომელიც ჩვენთვის არის დამზადებული და ეხლა აქედან პირდაპირ მივდივართ. კვადროს ტურები გვაქვს. კაი სოსისი და კაი კავკასიონი აი. მაგრად გვიდგანან გვერდში ეს ბიჭები ყველაფერს აკეთებენ, რომ კარგად ჩავბიჟვინდეთ თავიდან ბოლომდე და. კაი დრო გავატარეთ, ხო? მე მკვდარი ვარ. თორნიკე გაიტანეს. მე არ ვსვავ არადა რა. ხალხი დაეცა, მე არ ვსვავდი, იცით, ცხვირის გამო და აი ესე ვუყურებდი ვინ როგორ იბრიდებოდა. ნიკა სხვათა შორის საღამოს 9 საათზე უკვე თვალით აღარ მინახავს და ასე შემდეგ რა. რასაც ძაღლს ქონდა დიარეა და ამის და გამო ნიკა მთელი ღამე მოუწია გათენება და ჩათენება ძაღლისათვის. ეგა ძაღლი თუ გეყოლებათ, მერე მორჩა რა მზრუნველობითი. ხო გგონიათ თუ ჩვენ სამნი ვზივართ? არა, აი ხალხი არის იქ ჩუმად დამსწრე საზოგადოება გაიხარე. კოსტა რას გვეტყვი ჯიმა? ძალიან მაგარია კავკასიონის ხედი მართლა, აი ბიჭები ამშვენებენ კავკასიონს. გემრიელად მიირთმევენ ბიჭები როგორც ყოველთვის. შეექცევიან. შეექცევიან, უკარ ნახობს გუგა. კარგად გავერთეთ რა, გუგას დაბადების დღე იყო, სამიანი შემოეპარა ჩემს გუგას, თვაში ჭაღარაც, ნენა გვიბერდება, მაგრამ იუმორი ადგილზეა. ზღაპრულ ადგილას ვიმყოფებით, იდეალური ხედით. რავი, გუშინდელი დღე იყო საოცრება, არაფერი არ აკლდა გუშინდელ დღეს, ერთადერთი დრო არ გვეპო რა. კიდე გვინდოდა რა. მოგესალმებით მეგობრებო, ძალიან მომინატრეთ და ძალიან დიდი მადლობა ბიჭებს, რომ დამპატიჟეს და პირდაპირ გერმანიიდან ჩამოფრინდი აქ. ჩემი დილა იწყება ყავით და ორი კოზი შაქარით. ბიჭო, კოზი არა მაქვს. რას აკეთებ? ჩემი დილა იწყება ასეთი ყავით. კი. მე მგონი კვადროციკლებით მოგვიწევს გასეირნება, რაც ძალიან მახარებს. ნიკოლოზ შავიშვილი, ჰანგრიმენის ხერხემალი. ნიკუშ როგორ ხარ? კარგად ნიკო, შენ როგორ ხარ? კარგად. როგორ ვაიბზე ხარ? არის მაღალი ვაიბები. რა სად წახვედი რატო აღარ ჩანხარ YouTube-ზე? მე ვიცი რომ ბევრი კითხულობს ჰული სად არისო და ჩვენთანაც რო ჩანხარ, აი ჰული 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 ჰულიო და შემოდის კომენტარები, იწერება. მე მზად ვარ. მზად ხარ ხო? ყველაფრისთვის რომ მივიყო. შემოთავაზებები თორნიკე ვინც გინდათ რომ გამოჩნდეს ისევ ჰულის არხზე, ყველამ დააკომენტარეთ. ავიდა. მოდი დავდგეთ. მიდი ვაცა, მიაწექი ბიჭო, რას მიშვები? სწრაფად, სწრაფად. მიდი ბიჭო, არიბები ხართ ბიჭო. არა შედი. მომაწვები? არ იცი ის არა მომაწვები? იცი ხო ცოტა და. მიდი. კარგი. რა ხდება აბა? აი! ბიჭო, რაღაცა აქედან კაი ხედიც არის, რაღაცა. გესმით? მაგარ ხედზეა მოვედით. კავკასიონზე მთლად ვერა, მაგრამ რა მინი კავკასიიზეა ვართ ეხლა. ბიჭო, გაასწორა, უკანა გზამ უფრო გაასწორა დაჟე. რაღაცა უფრო ვუდი, უფრო გარეპეტიციებული. აი ეს თითი მაქვს მომძვრალი. თორნიკე, მოვიდა ჩაბარგების ხანა. ძალიან კი დამღალა შენმა დღეობამ, მაგრამ კმაყოფილი ვარ, რაც მთავარია. კარგად ჩაიარა ყველაფერმა. რაც მთავარია, ბეთლავი ქომი ჩვენს გვერდით არის. არ იყო თრახი, არ იყო თრახები. არ იყო. არ იყო რწყევა, არ იყო რწყევა. ცოტა კი წამოვიდა, მაგრამ უკან შევიტანე და დავაბრუნე თავის ადგილას. სადაა ნიკა? ნიკა ბარგი. როგორც ყოველთვის ნიკა ბოლოს ბარგდება. დიდი მადლობა ვილაჯიო, მირზაანი რიზორტს. ძალიან გულთბილი მასპინძლობისთვის. ძალიან კარგად გავერთეთ, ძალიან კარგი ადგილია. მინდა გავუწიო რეკომენდაცია უეჭველი ამ ადგილს. რატომაც არა, რო კორპორატიული, ეს იქნება დაბადების დღე დიდი ბანკეტი თუ ჯანკეტი, არა აქვს მნიშვნელობა, ყველაფერზე შეგიძლია ისარგებლო რა. აი ნიკაც ჩაბარგდა და ძაღლი მოაცილებს ნიკას. გაიხარე ნიკა რა. გაიხარეთ ბიჭებო. გაძვერი აბა. თუ კი გავუჯვერი, თუ კი გავუჯვერი, მოდი. მიდი. ყოჩახ. ესეთი ჭკვიანი საბაკია რა. ჭკვიანი კი არა, დამღალა უკვე. ნიკა, გესიამოვნა? ჩემოდ არ ცხოვრობს. გასწორა ხო მე მგონი? ძალიან კაი იყო. ერთადერთი რაც არ მესიმა, აი საზიზღრად დასულელი ვარ რა. ბავშვი რა მოითხრება ხო იცი აი ორი წლის ბავშვი რო გავუშვებთ ეხლა. ჩემი ბიჭის ბრალია მე რა ვქნა. ჩემი დუკუშის ბრალია. მეგობრებო, გამოიწერეთ ჩვენი დამპალი არხი. მართალია, მართალია. გუგა უკვე 30 წელს ვირი რო ხარ, რა სიტყვი მაგასთან დაკავშირებით? აა თუ რა გავაკეთე. ბიჭებო, მაშინ დავემშვიდობოთ ამ პატიოსან ხალხს შემდეგ ვიდეომდე. წავედი.